არის ეს ვერ გაბლოკეს ბესო არის ესე მიშენქოები დიდიბოდიში აი მე არა არა გაბლოკები ბლოკები არ მაკა დიდიბოდიში ეს არახალია ფილმები არ გიჩნდება კითხვა ეს არის ჩემი აბსურდ ვერ მითან სიზარია ეს ბესო დაასრულა უკაცრავად ის ფილმები რომელიც არ განსხვავდება არის ზანგური რატომ არ არის არც სერიალია რატომ არ არის არც რატომ არ გაგჩენია ეს აი კიდე რეჟისორი ხარ რატომ არ ვარ არც ერთ სერიალშიო ბესო ამბავს რატომ სერიალი ეხა ბესო ძალიან ხო სერიალში თუ არის ვისე მახსოვრება ისეთ სერიალი ყოველ წელს გადაიღებენ ძალიან ხო მე უარი ვთქვი მაგალითად რა თქმა უნდა არა მაგას არ ვაბო მაგამ სერიალზე არ ვჭები მე ვჭები ერთ რამეს კულტურის სამინისტრო უნდა დაკომპლექტდეს აუცილებლად პროფესიონალი on პროფესიონალი ობიექტურობაში აი ესეთი კადრი და მაშინ იქნება ყველაფერი კარგად რას ნიშნავს როდესაც ხელფასი მოდიოდა დროულად სანამ მხოლოდ ქართულზე ვიყავი შენ გენიოს იმასთან ახლა როგორც კი გადაეცა კულტურის სამინისტროს სერიალი არ გადამრიო ის არა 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 არალეგი სერიალი არ მინდა მე ვეხები საერთოდ ყველას გამიგეთ საერთოდ უსაკეთებს სერიალები აბა რისთვის მიდიო არსებობს ესო პოლის გასაკეთებლად თუ გინდა სერიალიო მაშინ მესმისო აგერ მაგრამ მე ჩემი სუბიექტური აზრია რომ ადამიანი მსახიობიც კი კლიშეები ედება ამ სერიალზე და ფუჭდება რა თქმა უნდა სერიალზე მე სხვა გაგიტვირთავ სუბიექტური აზრია ადამიანები საბლოკა კლიშეები ცხოვრობს მთელი მსოფლიო გარაფერშუაში არ არის იყოს ქედი დონიძე ესე რომ ლაპარაკობს მაკა ის ქალი გამწარებული არის გამიგე ხალხო ქედი ვერ მიახცია სამართალს დია რა თქმა უნდა ბესო და ამიტომ ლაპარაკობს ესე და ამიტომ ყვირის ბოდიში ამ სიტყვის ბოლო ხმაზე რას